დღევანდელი გადმოსახედიდან რთულია ისაუბრო ცალკეული კულტურების მიმართებაზე ამა თუ იმ სექსუალური იდენტობის მატარებელ ადამიანებთან. ერთსა და იმავე საზოგადოებასა და ეპოქაში გენდერული როლების ტრანსფორმაციის პრაქტიკა ხან დასაშვები და მისაღებია, ხან კი ტაბუირებული. ზოგი აკრძალვა პირდაპირ უკავშირდება სექსუალობის საკრალურ და ყოფით ასპექტებს. ამგვარი ტრანსფორმაცია შემოსაზღვრულია დროსა და სივრცეში, როგორც მაგალითად შუა საუკუნეების კარნავალურ კულტურაში, რომელიც თავდაყირა აყენებს კულტურისათვის დამახასიათებელ ორპოლუსიან ნორმატიულ სამყაროს. ამით ის უბრალოდ ხაზს უსვავს მის პირობითობას და ეს ინვერსია, სიმბოლური ინვერსია სექსუალურ და გენდერულ ნორმებზეც ვრცელდება. ამის მაგალითები ქართულ ეთნოგრაფიაშიც უხვად მოგვეპოვება. საკმარისია თუნდაც ყეენობა ბერიკაობის მიირწყებული ტრადიცია გავიხსენოთ, რომლის დროსაც სკაბრეზული ხუნჯობანი თამაშობათა ეროტიკული ხასიათიცა და გადაცმაც დედოფლის და კეკენას როლს როგორც წესი გადაცმული კაცი განასახიერებს ბერიკაობის დროს. ყოველივე ეს დღესასწაულის თამდევი ელემენტი იყო. ეთნოგრაფიულ მასალებში შემორჩენილი არის ბერიკაობის აღწერის მაგალითებიც. შავში ყოფნისას შაიყრებოდნენ ბერიკაები, ბიჭები იყვნენ, ქალის ფორმას ჩაიცომდნენ, ბაღდათს დაიხურავდეს. ახალგაზრდები ეტყოდნენ უფროსებს მაგვამზადინითავ. ბიჭები ჩაიცომდნენ ქალის ჯუბებს, ქალები ბიჭების ტანსაცმელსა და ულვაშებსაც დაიხატავდნენ. ცხადია, ბერიკაობა ყეენობისათვის დამახასიათებელ ტრავესტის სრულიად სხვა შინაარსი და დატვირთვა აქვს და მხოლოდ მოგვიანებით იქცა ის სახალხო სანახაობა და ნიღბების უბრალო თამაშად. თუმცა დიდი გავლენა იქონია თეატრის ჩამოყალიბებასა და სასცენო ტრადიციებზეც. დღესდღეობით ტრავესტი როგორც თეატრალური ამპლუა თანაბრად გამოიყენება ქალი და მამაკაცი მსახიობების შემთხვევაში. ქალი მსახიობები წარმოდგენებში ხშირად თამაშობდნენ მოზარდიღმაწვილის როლს. ქალად გადაცმული მამაკაცები კი არამხოლოდ თეატრალურ სცენასა და კინემატოგრაფიაში, არამედ კომიკური ჟანრის ტელეგადაცემებშიც ჩვეულებრივი მოვლენაა დღესდღეობით. შუა საუკუნეების თეატრში, სადაც ქალს ეკრძალებოდა სცენაზე გამოსვლა, ამგვარი გადაცმა სრულიად სხვა მიზანს ემსახურებოდა. ცნობილია, რომ შექსპირის დროინდელ სპექტაკლში ყველა როლს მამაკაცები თამაშობდნენ. მე-18 საუკუნიდან მოყოლებული სიტუაცია ნელ-ნელა შეიცვალა. მე-18 საუკუნის ბოლოს და მე-20-ეს დასაწყისში კი გამოჩნდნენ ქალი მსახიობები, რომლებიც პირიქით მამაკაცის როლებს თამაშობდნენ სცენაზე. სარა ბერნარის ჰამლეტი ერთგვარი სასცენო რევოლუცია იყო და უდიდესი პოპულარობით სარგებლობდა მაშინდელ საზოგადოებაში. კაბუკის როგორც თეატრალური ჟანრის ჩამოყალიბება ქალებს უკავშირდება, თუმცა მოგვიანებით საზოგადოებრივი მორალის სიწმინდის მოთხოვნით ქალებს აეკრძალათ საჯაროდ გამოსვლა და სპექტაკლებში მონაწილეობა. ამიტომაც წარმოდგენაში ქალის როლს გადაცმული მამაკაცები ასრულებდნენ. მათ ონაგატას უწოდებდნენ. ნოსა და კაბუკის იაპონურ ტრადიციულ თეატრებში ყოველთვის ბევრი იყო ჰომოეროტიკაც. ახალგაზრდა მსახიობები ხშირად დიდებულთა, მათ შორის მმართველი სიოგონების საყვარლები იყვნენ. დროთა განმავლობაში აქტიორული პროსტიტუცია სრულიად კანონიერ და პრესტიჟულ საქმიანობად იქცა. კონსერვატიული დამოკიდებულებების გამო კაბუკის თეატრში დღემდე მკაცრად იცავენ ამ ტრადიციას. ონაგატები ქალის როლს თამაშობენ არამხოლოდ იაპონურ პიესებში, არამედ კლასიკურ რეპერტუარშიც. ჯულიეტას, ელექტრას, ლედი მაკბეთის როლსაც მამაკაცები ასრულებენ. კინემატოგრაფიის განვითარებასთან ერთად ონაგატებმა ფილმებშიც დაიწყეს თამაში. 20-იანი წლებიდან კი სცენასა და ეკრანზე ქალი მსახიობები გამოჩნდნენ. შუა აზიის თურქულად მოლაპარაკე ტომებში საკმაოდ პოპულარული იყვნენ მოცეკვავე ბიჭები, რომელთაც ხან ბაჩაბაზის უწოდებდნენ, ხან კუჩეკებს, რომელიც ერთი სპარსულს უნდა უკავშირდებოდეს ბაჩეხ ბავშვი და თურქულად კუჩეკი პატარას აღნიშნავს. მოცეკვავეებად ბავშვებს გარეგნობის მიხედვით არჩევდნენ. განსაკუთრებით ფასდებოდნენ ეგრეთ წოდებული ჰერმაფროდიტული სილამაზის მქონე ბიჭები. ბაჩას ბავშვობიდანვე ავარჯიშებდნენ ცეკვასა და სიმღერაში. როგორც წესი, მათი ასაკი 12-დან 16 წლამდე იყო. წვერის ამოსვლისთანავე მათი მოცეკვავის კარიერა მთავრდებოდა. ეროტიკული ცეკვების გარდა ისინი სექსუალურ მომსახურებასაც სთავაზობდნენ კლიენტებს. ატარებდნენ ქალის ტანსაცმელს, ჰქონდათ გრძელი თმა და იყენებდნენ ფერუმარილს. 25-30 წლის ასაკში უფლება ჰქონდათ დაქორწინებულიყვნენ და მოცეკვავეთა საკუთარი გუნდი ჩამოეყალიბებინათ. ევროპელი მოგზაურები და ეთნოგრაფები ამ მოვლენას აღწერდნენ როგორც ისლამურ სამყაროში გავრცელებულ პედერასტიის ერთ-ერთ ფორმას. ამგვარი პრაქტიკა დღესაც გვხვდება ავღანეთში და ის მჭიდროდაა გადახლართული ბავშვთა სექსუალური ტრაფიკინგის პრობლემასთან. ავღანეთსა და პაკისტანის ზოგიერთ რეგიონში ოჯახი, სადაც ვაჟიშვილი არ იზრდება, მძიმე სოციალური და ეკონომიკური წმენხის ქვეშ ექცევა. პატრიარქალურ კულტურაში ეს ერთგვარი განაჩენია.
ამიტომ ოჯახებში, სადაც მხოლოდ ქალიშვილები ყავთ, ერთ-ერთს ბიჭად გადააცვალენ ხოლმე. ბიჭად გადაცმულ ქალიშვილს, ანუ ბაჩაპოშს შეუძლია იაროს სკოლაში, ითამაშოს სხვა ბიჭებთან ერთად, იმუშაოს მამის მხარდამხარ, დაეხმაროს მას ოჯახის რჩენაში და მამაკაცის თანხლების გარეშე გავიდეს გარეთ. არიან ბავშვები, რომლებიც ადვილად ითვისებენ ამ როლს და პრივილეგიებს, რომელიც ბიჭად ყოფნას უკავშირდება. მერე კი უჭირთ ქალის როლში დაბრუნება. სრულწლოვანების მიღწევისას ისინი უნდა დაუბრუნდნენ ქალის უუფლებო როლს და გათხოვდნენ. მის ადგილს სხვა ქალიშვილი იკავებს. შემდეგ მასაც გაათხოვებენ და ასე გრძელდება, სანამ ნანატრი ვაჟიშვილი არ დაიბადება ოჯახში. ტრადიციის მიუხედავად, ბაჩაპოშების არსებობა ტაბუირებულია. მხოლოდ ერთეულები ახერხებენ მთელი ცხოვრება შეინარჩუნონ მამაკაცის პრივილეგიები და აღიარებული იყვნენ საზოგადოების მიერ. ერთ-ერთი მათგანი ბიბი ჰაკმინი, რომელს მეტსახელი ითარგმნება როგორც ქალების მეფე, იარაღით ხელში იბრძოდა საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ მამის მხარდამხარ. საბჭოთა ჯარების შეჭრისას ბიბის უფროსი ძმა ქაბულში სწავლობდა, უმცროსი კი მეტისმეტად პატარა იყო ჯარისკაცობისთვის. მამამ გადაწყვიტა, რომ ავტომატის ხელში დაჭერა მის ქალიშვილსაც შეეძლო. თუმცა ბიბის შემთხვევა გამონაკლისი უფრო ვიდრე წესი. თუკი სხვა კულტურებში სოციალური როლების ტრანსფორმაციის პროცესში მეტნაკლებად მაინც შეგვიძლია ვისაუბროთ პირად არჩევანზე, ბაჩაპოშის ინსტიტუტი პრაქტიკულად გამორიცხავს ამგვარი არჩევანის შესაძლებლობას. ორივე როლი იძულებას, ბავშვების შრომის გამოყენებასა და ოჯახის საჭიროებებს უკავშირდება და კიდევ უფრო უსვავს ხაზს ქალის უუფლებო მდგომარეობას საზოგადოებაში. მე-15 საუკუნეში ალბანელმა თავადმა ლუკა დუკაჯინმა გამოსცა კანონების კრებული, რომელთაც ოფიციალურად დაკანონდა ბალკანეთში გავრცელებული ბევრი ადათი, მათ შორის სისხლის აღების წესი. კოდექსში გაწერილი იყო ქონების განკარგვის წესიც, რომლის თანახმადაც მემკვიდრე მხოლოდ მამაკაცი შეიძლებოდა ყოფილიყო. დუკაჯინის კანონმა ოფიციალურად გააფორმა ქალის ისედაც უუფლებო მდგომარეობა ალბანურ საზოგადოებაში. კანონის მიხედვით ასე ეძახდნენ ამ კოდექსს. ქალი ქმრის კუთვნილებას წარმოადგენს. ვინაიდან ბავშვები ადრეულ ასაკში ინიშნებოდნენ, ქალი როგორც წამოიზრდებოდა, მაშინვე ათხოვებდნენ და მთელ ცხოვრებას ქმარშვილის მოვლასა და საოჯახო საქმეებს უთმობდა. მათ სიცოცხლესაც კი განსხვავებული ფასი ედო კოდექსის მიხედვით. მოსისხლეს შეეძლო ერთი მამაკაცის მოკლისთვის ერთი მამაკაცი ან ორი ქალი მოეკლა. ხოლო თუ ოჯახში მამაკაცი არ რჩებოდა, რაც ხშირად ხდებოდა ბევრ მთიან რეგიონში გავრცელებული სისხლის აღების ადათის გამო, დაქვრივებული ქალი ან მშობლების ოჯახს უნდა დაბრუნებოდა, ან კი ხელახლა გათხოვილიყო. ოჯახის შენერჩუნების კიდევ ერთი გზა ბურნეშას ტრადიციას უკავშირდება. არასრულწლოვანი ქალი დებდა ფიცს ოჯახისა და უხუცესების წინაშე და თავის თავზე იღებდა მამაკაცის სოციალურ როლსა და ფუნქციას. რიტუალისას მას თმას მოკლე ჭრიდნენ და ახალ სახეს არქმევდნენ. იმ დღიდან მას შეეძლო ეტარებინა მამაკაცის ანსაცმელი და ესარგებლა ყველა იმ პრივილეგიით, რითიც მხოლოდ მამაკაცები სარგებლობდნენ საზოგადოებაში. ტრანსფორმაცია მხოლოდ სოციალურ როლების ცვლილებებს ითვალისწინებდა და არ ვრცელდებოდა ცხოვრების სხვა მხარეზე. ასეთ ქალებს ეკრძალებათ ინტიმური ურთიერთობები და ქორწინება, ამიტომაც მათ შეფიცულ ქალწულებსაც უწოდებდნენ. აქვე უნდა ითქვას, რომ ამ კანონს საერთო არაფერი აქვს რელიგიასთან. არც ისლამი და არც ქრისტიანობა არ წაახალისებს ქალისა და მამაკაცის როლების ურთიერთჩანაცვლებას, თუნდაც მხოლოდ სოციალური როლების დონეზე. მიუხედავად ამისა, ალბანეთის მთიანეთში ბოლო პერიოდამდე გავრცელებული იყო ამგვარი ტრადიცია და ბურნეშებს დღესაც კი შეიძლება შეხვდეთ ალბანეთში. ისევე როგორც სხვა პატრიარქალურ კულტურებში, სადაც მნიშვნელოვანია მამაკაცი და მამაკაცთან დაკავშირებული როლები და სოციალური ფუნქციები, საქართველოს ისტორიაშიც მრავლად გვაქვს შემთხვევები, როდესაც ქალები ითავსებდნენ მამაკაცისთვის დამახასიათებელ სოციალურ ფუნქციებს. ქალები, რომლებიც იარაღით ხელში იბრძოდნენ მტრის წინააღმდეგ, ან ქალის კვალობაზე უჩვეულო ძალას ფლობდნენ, როგორც მაგალითად ანაბაჯი, რომელიც ლეგენდის თანახმად დაცვს შეეჭიდა და დაუმარცხებელ ფალანად იყო აღიარებული, გმირებად არიან შერაცხულები. მაია წყნეთელი, თამარ ვაშლონელი და თინა წავკისელი არა მარტო მოდელადე ბატონებს უპირისპირდებიან, არამედ ხმალამოღებული იბრძვიან მტრის წინააღმდეგაც. თუკი მაია წყნეთელი კაცადაა გადაცმული და თანამებრძოლნი მას მათე ბიჭის სახელით იცნობენ, თინა წავკისელი და თამარ ვაშლონელი არ მალავენ თავიანთ ქალობას. გადმოცემის მიხედვით, თამარ ვაშლონელს დასტაში სხვა ბევრი მეომარი ქალიც ჰყოლია. საინტერესოა ისიც, თუ როგორ აღწერს ავტორი თამარის მიმართებას ქორწინებასთან, რაც ერთგვარ პარალელს იძლევა ბურნეშების ინსტიტუტთან.
მე დედაკაცი არ ვიყო თუ რომ სხვა მამაკაც დავემორჩილო. ჩემი ჯანი და ღონე მის წყალობით და მის სიყვარულით რა თუნდა გავაქრო. არა, მე ქმარს არ გავყვები და ამაზრს მე ვერავინ შემიცვლის. მე რომ გავთხოვდე, მაშინ სიმხნე და ვაჟკაცობაც დამეკარგება. ქმრისთვის მორჩილების წყალობით. და თუ სხვაგანაც მოიპოვება ჩემისთანა ფალავანი ქალი, იმასაც ვურჩევ, ქმარი არ შეირთოს. ცხადია, ძალიან ძნელია ერთ კატეგორიაში მოაქციო და იმსჯელო კარნავალურ ტრანსვესტიზმზე და ტრავესტის თეატრალურ ამპლუაზე. ნაყოფიერების კულტთან დაკავშირებულ სატაძრო პროსტიტუციაზე, გენდერული როლების დროებით ინვერსიაზე ინიციაციის პროცესში, სოციალური როლების ტრანსფორმაციის შესაძლებლობაზე ცალკეულ კულტურებში. კიდევ უფრო რთული ამოცანაა ამ ცალკეული პრაქტიკების დაკავშირება სექსუალურ იდენტობასთან. თუმცა, ყველა ამ ზემოჩამოთვლილს ერთი რამ შეიძლება აკავშირებდეს. ყველა არსებული პრაქტიკა ქმნიდა ერთგვარ სოციალურ ნიშას ადამიანებისთვის, რომლებიც დღევანდელი ტერმინოლოგიით თუ ვიმსჯელებთ, სცდება სქესის, ორიენტაციისა და გენდერული იდენტობების ორპოლუსიან ჩარჩოებს. ადამიანის სექსუალობის მრავალფეროვნების გააზრება კულტურის ჭრილში საშუალებას გვაძლევს უკეთ დავინახოთ კულტურის გავლენა ნორმისა და დევიაციის ჩარჩოებზე. ამავდროულად ის ხაზს უსვავს და ნათელს ხდის, თუ რამდენად ყიფე შეიძლება იყოს ეს ჩარჩოები სხვადასხვა საზოგადოებასა და ეპოქაში.